Ахали сателевизио сезони стацгобастан ერთად გადაცემა არჩევანი საარჩევნო რეჟიმზე გადავიდა გიორგი გაბუნიას გადაცემაში საარჩევნო პროგრამის წასდგენ ეროვნული ფორუმის წევრები მათ რუსთავი ორის ჟურნალისტების მწვავე კითხვებსაც უპასუხეს მათ შორის რუსთავი ორის საქმესა და საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ დაჩქარებულად მიღებულ კანონზე გადაცემის მეორე ნაწილი პატრიოტთა ალიანს დაეთმო ირმა ინაშვილს კიდევ ერთხელ მოუწია ეგრეთ წოდებული ციხის კადრებსა და ლადო ბედუკაძესთან მასშტაბურ მოლაპარაკებებზე განმარტებების გაკეთება ინაშვილმა დაადასტურა რომ ბედუკაძემ ციხის სკანდალური კადრები материалური უზრუნველყოფის შემდეგ გადასცა. დავიწყებ საკონსტიტუციო თი რომელიც ჩვენთვის არა პასუხისგებლობა შეუსრულებელ დაპირებებზე. ჩვენ პასუხისგებლობას ვიღებ, ჩვენს წილ პასუხისგებლობას. აა დაპირებებს რა შეეხება, რა თქმა უნდა, ნაწილი შესრულდა, ნაწილი არ შესრულდა. იძლიათ რომ კონკრეტულად თქვათ რომ საქართველოს მთავარი მიზანი არის ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანება. ახლა ესეთ ამ გაგაულილი აწლეულების განმავლობაში ეს იყო უმთავრესი ამოცანა, მიზანი გახლავთ აი საერთაშორისო როლის მოძიება, რომელიც ქვეყნის გრძელვადიან უსაფრთხოებასაც უზრუნველყოფს პარტნიორებთან ერთად და ფუნქციური მთლიანობის წინაპირობასაც შეუქმნის, სანამ ტერიტორიულ მთლიანობამდე მივა. როგორ ფიქრობთ, ეს რუსთავი ორის საქმე არის ორ სუბიექტ შორის დავა თუ ეს იყო სახელმწიფოს შეტევა დამოუკიდებელ ტელევიზიაზე? მე ვხედავ გარკვეულ სურვილებს ხელისუფლების მხრიდან ამ პროცესში. ვიყავ ის პირველი ადამიანი უმრავლესობიდან, რომელმაც თქვა, რომ რუსიძეს არ ჰქონდა უფლება ჩარეულიყო რუსთავი ორიში და სარედაქციო საქმიანობაში. რაც შეეხება საკონსტიტუციო სასამართლოს, რა თქმა უნდა, დღემდე მიმაჩნია, რომ გავლენებისთვის ბრძოლა გრძელდება. ნაციონალური მოძრაობის მხრიდან გრძელდება ბრძოლა შენარჩუნებისთვის პოზიციების, მაგრამ ქართული ოცნებიდან ასევე გრძელდება ბრძოლა, რომ ხელში ჩაიგდო საკონსტიტუციო სასამართლო. სამი თვის წინ წამოხვედით ხელისუფლებიდან. თქვენ გქონდათ სრული კარტბლანში იმის შესახებ, რაც დღეს ჩვენს სტუდიაში. გავაკეთე თეა, ჩემო კარგო, რო არ დაგესისმრება? საქართველოს პარლამენტის ტრიბუნა. რო არ დაგესისმრება, ისეთი ამბავი. არაბულ ქვეყნებში ეს არ შეიძლება. არაბულ ქვეყნებში. დიახ, არ დაგესისმრება, რო არ თქვით რამოდენიმე ცდელობა ჩავშალე მე პირადად. მე ბატონ კვირიკაშვილთან მქონდა ორჯერ შეხვედრა ქვეყნის უსაფრთხოებაზე. მე კონკრეტულად ვუთხარი მას რა უნდა გააკეთოს ამ მიმართულებით. შედეგი რა არის? არანაირი.